მას შემდეგ, რაც მშობელი განთავისუფლდა ბაგა-ბაღის მომსახურების გადასახადიდან, ძალიან დიდი რაოდენობით ბავშვები იკავებენ საბავშვო ბაღში ადგილებს. მთლიან ჯამში 56000 ბავშვი ემსახურება თბილისი და 84 მილიონი ლარია გამოყოფილი სკოლამდელი აღდისფეროსათვის თბილისის ბიუჯეტიდან. ეს ყველაფერი მიანიშნებს იმას, რომ ძალიან დიდია პასუხისგებლობა თვითმართველობის ორგანოების, ხელმძღვანელი პირების, სახელმწიფოს პასუხისგებლობა სკოლამდელ აღზასთან დაკავშირებით. ამ პროცესში, როდესაც ამხელა პასუხისგებლობა აქვს აღებული სახელმწიფოს, ფიქრობ, რომ ძალიან ფრთხილი და მოზომილი ნაბიჯებული იყოს გადადგმული ყველა იმ ღონისძიებების მიმართ, რომლებიც საბავშვო ბაღთან დაკავშირებით ხორციელდება. გუშინ ჩვენ მომსწრეები ვიყავით ძალიან მძიმე დაძაბული ვითარებისა, ერთ-ერთ საბავშვო ბაღში შექმნილი და ეს არ არის ერთ-ერთი და უკანასკნელი, ალბათ სამწუხაროდ ასე იქნება. სადაც ძალიან მძიმე ემოციური ფონი იყო, ჩაშლილი იყო სასწავლო სააღზრდელო პროცესები, მშობლები, მასწავლებლები აპროტესტებდნენ იმ გადაწყვეტილებას, რაც სააგენტომ განახორციელა ერთ-ერთი დირექტორის მხრიდან. ბოლო პერიოდში, როგორც თვითონ სააგენტოც აცხადებს, 20-მდე დირექტორია განთავისუფლებული და განთავისუფლების ძირითადი მიზეზად სახელდება არასწორი ფინანსების განკარგვა და არამიზნობრივი ხარჯვა და ხას უსვამს სააგენტოსთან შეუთანხმებლად. ფიქრობ, რომ არსებული ვითარება მიუთითებს შემდეგზე, რომ 161 ბაღის მართვის სტრუქტურა, სწორი მართვის სტრუქტურა არ გააჩნია სააგენტოს. სააგენტოს არ გააჩნია პოლიტიკა, როგორ გადამზადდეს კადრები, თუნდაც ფინანსური თვალსაზრისით, როგორი ინსტრუქციები მისცეს ბაგა-ბაღების დირექტორებს. ეს განხლავთ ძალიან ჰუმანური დაწესებულება და ჰუმანური მოპყრობა საჭირო. მე რა თქმა უნდა ვემიჯნები იმ აზრს, რომ თუკი დანაშაული ხდება, რა თქმა უნდა უნდა დაისაჯოს ადამიანი, მაგრამ ასე დაწესებულებებში ვფიქრობ, რომ გადაჭარბებული სიმკაცრე არ უნდა გამოვიჩინოთ და ფრთხილად უნდა მოხდეს საკადრო ცვლილებები. აქედან გამომდინარე, მე მაქვს კონკრეტული წინადადებები სააგენტოს მისამართით, რაც ფიქრობ, რომ უნდა განხორციელდეს აუცილებლად. მე როგორც ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომისიას მიმაჩნია, რომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ არ ჩაიშალოს სააღზრდელო პროცესები, არ იქონიოს რომელიმე გადაწყვეტილებამ, ან დამოკიდებულებამ, მე ხას უსვავ, დამოკიდებულებამ, არა რომელიმე კონკრეტულმა გადაწყვეტილებამ, ზოგადად დამოკიდებულებამ, დაძაბულობა იყოს ყველამდე აღდის დაწესებულებებში და ეს დაძაბულება, რა თქმა უნდა, აისახებოდეს სამწუხაროდ, შესაძლებელია აისახებოდეს ბავშვებზე. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ეს დამოკიდებულება უნდა შეიცვალოს, დამოკიდება უნდა გახდეს თანამშრომლული ხასიათი სააგენტოსა და ბაგა-ბაღების ხელმძღვანელების და თანამშრომლობის მისამართი, სხვადასხვა წესდებაშიც აქვთ მათ, რომ ისინი თანამშრომლობენ პერსონალთან, ისმენენ მათ მოსაზრებებს და იზიარებენ მათ პოზიციებს და შესაბამისად მათ გადაწყვეტილებაში უნდა ისახებოდეს მათი მოსაზრებები. უნდა იყოს პრევენციაზე გამახვილებული ყურადღება და არა კიდე არა დასჯაზე და რაც შეიძლება მეტი თანამშრომელი განთავისუფლდეს დაკავებული თანამდებობიდან და უნდა იყოს აცილებელი შესაძლო დარღვევები საბავშვო ბაღში, რომელიც მე ვფიქრობ, რომ არ არის ყოველთვის შეგნებულად გამოწვეული. აქედან გამომდინარე, მიმაჩნია, რომ სააგენტომ უნდა იმუშაოს პრევენციული ღონისძიების გატარებაზე და არ უნდა შემოიფარგლოს მხოლოდ მოწოდებებით, მეტი პასუხისგებლობით მოეკიდონ დირექტორები თავის უფლება მოვალეობებს. ამისთვის უნდა განახორციელოს გარკვეული ინსტრუქციების მომზადება, კადრების გადამზადება და სხვა ღონისძიებები. საბავშვო ბაღში უნდა გაჩნდეს ფინანსურ საკითხებზე პასუხისგებელი პირი შტატი. დღეს ეს საქმიანობა, მინდა ხაზი გაუსვა, აქვს შეთავსებული საქმის წარმოებელს. უნდა გადაიხედოს სააგენტოს წესდება, სააგენტოს სტრუქტურა და მისი სამსახურების უფლება მოვალეობები. ბაგა-ბაღის სააგენტო უნდა ითანამშრომლოს ბაღის პერსონალთან მათი მოსაზრებისა და პოზიციების გაცნობა გაზიარების მიზნით. გარდა მძიმე განსაკუთრებული შემთხვევებისა, საკადრო ცვლა უნდა განხორციელდეს არდადაგების პერიოდში და არა შუა სასწავლო სააღზრდელო პროცესებში. თქვენი ოპონენტები ამ მიმდინარე ვითარებას პოლიტიკურს უკავშირებენ და თქვენ როგორ შეფასებთ, რომელი პოლიტიკურია და თქვენ აღნიშნეთ, რომ უნდა მიმდინარეობდეს დასვენებების პერიოდში, არდადაგების პერიოდში და ახლა გასრულიად შუა პროცესში, სწავლის პროცესში განხორციელდება
ამ საკუთარ. აი ასეთ აუცილებლობა რატომ დადგა საჭირო, რომ აი არ სიტყვაზე ზაფხულამდე მოიცადა ხომ შეიძლებოდა სააგენტოს. მაგის პასუხი შესაძლებელია კონდეს სააგენტოს, რომ ის დარღვევები შეიძლება ამ ხნის განმავლობაში გაგრძელებულიყო. მე მინდა რომ თქვენი ყურადღება მივაქციო იმ ფაქტზე, რომ შესწავლი იყო ერთი წლის განმავლობაში, 2015 წლის განმავლობაში მერიში და აუდიტის სამსახურის მხრიდან ფინანსური საკითხები და ამის საფუძველზე იყო რამდენიმე დირექტორი განთავისუფლებული. აქედან გამომდინარე მე ვამბობ შემდეგს, რომ უნდა განხორციელდეს პრევენციული ღონისძიებები, უნდა იყოს ინსტრუქტაჟი, უნდა იყოს დახმარება, უნდა განხორციელდეს დახმარებითი ღონისძიებები ბაგაბაღების ხელმძღვანელების მიმართ, პერსონალის მიმართ, და რა მხოლოდ შემდეგ პოსტფაქტუმ ამხილო დანაშაულში და ასე ხისტად გამათავისუფლოთ. ამიტომ მე მომხრე ვარ იმას ვიზიარებ, რომ სააგენტომ უნდა შეცვალოს თავისი დამოკიდებულება და პოლიტიკა. ჩვენ გვჭირდება სტაბილური გარემო საბაშო ბაღებში. არ უნდა მისცე პოლიტიკურ ოპონენტებს იმის შესაძლებლობა, რომ გამოიყენონ ეს პოლიტიკური ინტერესებისათვის. დღეს ნებსით და უნებლიეთ სააგენტო ამას ახორციელებს. მე ვფიქრობ, რომ თბილისის საკრებულო იმჯელებს ჩვენი კომისიაც, ასევე ფრაქცია ქართული ცნება რესპუბლიკელები იმჯელებენ სააგენტოსთან ერთად ამ არსებულ საკითხებზე, რაც ჩამოუთვალე და ყველა იმ სტრუქტურის მუშაობებს გავეცნობით, რომლებიც დღეს სააგენტოში საქმიანობენ, და როგორც გითხარით, ფიქრობ, რომ უნდა გადაიხედოს ამ სამსახურების ჩამონათვალზე და მათ ფუნქცია მოვალეობაზე, და მე მექნებოდა წინადადება, რომ სააღმძელო საკითხებს მეტი ყურადღება მიექცეს. დღეს მთელი ყურადღება გადატანილია სამზარეულოზე და ზოგადად ფინანსურ საკითხებზე, და ნაკლები ყურადღება ექცევა სასწავლო სააღმძელო პროცესებს. არც კი ცალიათ დირექტორებს და პერსონალს, რომ ყურადღება მიაქციონ ძირითადად ამ საკითხებს. აქედან გამომდინარე, ის რომ აუცილებლად უნდა გაჩნდეს ფინანსურ საკითხებზე პასუხისგებელი პირი შტატის შესაბამისი ხელფასით, ეს არის მნიშვნელოვანი, და სამსახურების, ასე ვთქვათ, ჩამონათვალის და მათი უფლება მოვალებებიც უნდა გადაიხედოს. სამსახურებში არის ასეთი ჰიგიენის კვების, ჰიგიენის და სააღმძელო საკითხების სამსახური, რაც ფიქრობ, რომ ერთად არ შეიძლება იყოს წარმოდგენილი, უნდა გაიყოს, გაიმიჯნოს. სანიტარული სამსახური უნდა შეიქმნას, რომელიც კვებასა და ჰიგიენას უზრუნველყოფს, ჰიგიენის საკითხების დაცვას და განხორციელებას ნორმების ფარგლებში უზრუნველყოფს, და ასევე სააღმძელო, სასწავლო სააღმძელო პროცესებზე პასუხისგებელი სამსახური ან კოორდინატორის შტატი აუცილებელი რომ შეიქმნას სააგენტოში, და ყურადღება მიექცეს მაქსიმალურად სწორედ იმ პროცესებს, რაც უზრუნველყოფს ბავშვის როგორც ფიზიკურ, გონებრივ და ასე სხვა მიმართულებით განვითარებას არების შესაძლებლობას. ფიქრობ, რომ ჩვენ უკვე ხვალიდანვე ვაპირებთ ამ საკითხზე მსჯელობას, შევთანხმდებით ბაგაბაღების სააგენტოსთან, რომ ჩვენ მათგან მოვისმინოთ ყველა დაწვრილებით ინფორმაცია, ის რაც არ მოგისმენია, რაც შიდა მათ საქმიანობას ეხება, უშუალოდ სამსახურას, მონიტორინგის სამსახურის საქმიანობას, უნდა გამოვრიცხოთ ყველა ის ეჭვი, რომ ეს ხდება შეგნებულად, რათა არ იქნას გამოყენებული პოლიტიკური მიზნებისათვის.